vizualuri artistis, permțărisa da graficosis, Levan Songhuloșulis gamopenaze mosahvedrat, tavis riks uamravi adamiani uctis. Ძველი ქარხნის შენობის ეზო მთლიანად სავსეა და არც ახლადმოსული ხალხის ნაკადს უჩანს ბოლო. Კარზე ჩამოფარებული შავი ფარდა, რომელიც საგამოფენო სივრცესა და გარეთ მომლოდინე ადამიანებს შორის ახლა ერთადერთი ბარიერია, ზუსტად დათქმულ დროს იხსნება და დარბაზიც ნელ-ნელა ხალხი თივსება. Imdenat momcons, ahali hedvaris, dan ahalgazda, tanamedrove, adamieni, uzdamed, saukunaši, taviseburi hedvit, nu raundavt, va vusurev, armatebebs, da bivri, adamieni, zguli, gaiharus, am tavisi, nahatebit. Ექვსი ტილო, რომელიც მხატვარმა სახელწოდების Ed Infinitum ქვეშ გაერთიანა, მის ცხოვრებაში და მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების გავლენით შეიქმნა. Pandemiis periodi, Ruset-Ukrainis omi, dedis dakargva, Iranshi hijabis kanonebis tsinaagmdeg aktsiebi, istemebia, romlitats sabolod saghebavis skeli reliefuri penebit, intensiuri da zogjer monokromuli perebit, mkhatvarma ekspresiuli tiloebi shekhna. Ეს ნამუშევრები ბათუმში შევქმენი დაახლოებით 7-8 თვის მანძილზე ვმუშაობდი ახალ სერიაზე. Da, ჩემთვისაც ახალი გამოცდილება იყო, რომ შავ ზღვაზე აქამდე არ მქონია გამოცდილება, რომ ემუშავა და შეიძლება ითქვას, რომ დიდი გავლენა მოახდინა ახალ ტერიტორიაზე საქართველოში განსხვავებულ გარემოში მუშაობა. Ამ მონუმენტური ნამუშევრების სერიას ლევან სონგულაშვილი მის შემოქმედებაში ახალი ეტაპის დასაწყისს უწოდებს. ნახატი სახელწოდებით ნოლი მეტანგერე კი ამ სერიიდან პირველი ტილოა. Akat ხვდებით მისი ნამუშევრებისთვის დამახასიათებელ დეტალს, ადამიანებს, რომლებიც სივრცეში უჩინარდებიან. ნახატის ზედა ნაწილში ვხედავთ გარდაცვლილი ქალის სხეულს, რომელსაც ადამიანები მიასვენებენ და შემდეგ უჩინარდებიან. Ეს ფრაგმენტი ნახატის ცენტრალური ნაწილია, თუმცა საკმაოდ მცირე ზომის ფიგურაა, რომელიც შეიძლება ვერც კი შენიშნოს ადამიანმა. Მიუხედავად ამისა, შეიძლება ითქვას, რომ ამ ნამუშევრის ამოსავალი წერტილი სწორედ ამ ფიგურიდან იწყება, რომელიც მერე კომპოზიციაში იშლება და მთელ ისტორიად იქცევა. სახარებისეული ფრაზა ნოლი მეტანგერე არ შემეხო, ლევან სონგულაშვილმა მიმდინარე სოციალურ-პოლიტიკურ მოვლენებს მიუძღვნა. 2022 წლის დასაწყისში დაიწყო ტილოზე მუშაობა, თუმცა ისე დაემთხვა, რომ უკრაინის ომი პარალელურად განვითარდა და გარკვეული პერსონაჟები, რომლებიც ფონად ჩნდებიან წარმოდგენილ კომპოზიციაში, შეიძლება ითქვას, რომ არის ერთგვარი გავლენა იმ სოციოპოლიტიკური მოვლენების, რაც გლობალურად ხდება დღეს მსოფლიოში და მნიშვნელოვანია, რომ ისტორიის პარადიგმის გადმოსახედიდანაც გარკვეული გავლენა მოახდინა ამ ტილოს დასრულებაზე არსებულმა მოვლენებმა. Კვეთრი ფერებით შექმნილ ნამუშევრებს შორის ხვდებით ერთადერთ მონუმენტურ ფერწერულ ნამუშევარს, რომელიც მხატვარმა მონოტონურ ტონებში შექმნა. სერაფიმი და შავი ვარსკვლავი, როგორც ამბობს, მისთვის ერთგვარი მედიტაცია იყო. Ორი განსხვავებული მასალით, ზეთის და წყლის საღებავით შექმნილი ნამუშევრით პიეტა მხატვარი დედის სახეების გამოხატვას შეეცადა. Პიეტას მოჰყვა All is full of love და შავ ზღვაზე მისი შემოქმედებითი მოგზაურობის კულმინაცია, კაენის ძაღლი. Nu răviți, are arăciurile, nu hedvaks, nu arăviți, pasda o debelde și o pasă pe hedvaks. Nu răviți, e zaris ganzi, adamiani aris, nu mavlis, o să dăm ierte sau cunis, răviți, ahmucina ta coaba pe ei. Am duit la gama pe nam. Gada ჭარბა ყოველგან მოლოდინს, მე ყოველთვის თვალსვადენები დაუყურებდი ლევან სონგულაშვილის, მე ვფიქრობ გამორჩეული ქართველი მხატვრის და მსოფლიო დონის მხატვრის ნამუშევრებს და ყველას ურჩევდი, გაუწევდი რეკომენდაციას, რომ აუცილებლად მოვიდნენ და დაათვალიერონ. Მე ვფიქრობ ეს არის ძალიან დიდი ღირებულების შედევრები, რომელიც სულ მალე დატოვებს საქართველოს სამწუხაროდ. Გამოფენის გახსნიდან რამდენიმე საათი გავიდა, თუმცა გარეთ ნამუშევრების სანახავად მოსული ადამიანების რიგი ისევ არ წყდება. Ფერთა საინტერესო გრადაციით შექმნილი ექვსი მონუმენტური ტილო,
რომლებიც მხატვარმა ბოლო ორი წლის მიმდინარე მოვლენებს დაუკავშირა დამთვალიერებელს თბილისის კულტურის კვირეულის ფარგლებში, წერეთლის 114-ში, ძველი ქარხნის სივრცეში, 30 ნოემბრამდე დაელოდება.